გორჯომში თენგიზ ამირაჯიბის სახელობის ახალგაზრდა პიანისტთა პირველი საერთაშორისო კონკურსი, რომელსაც Crown Plaza-ს ქართული დარბაზი მასპინძლობდა, საზეიმოდ დაიხურა. კონკურსი 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. მასში საქართველოს გარდა უკრაინიდან, რუსეთიდან, სლოვენიიდან და აზერბაიჯანიდან ჩამოსული 58 ახალგაზრდა პიანისტი მონაწილეობდა. მათ შორის იყო ბორჯომის სამუსიკო სკოლის მესამე კლასის მოსწავლე საბა ლომსაძე. საბა მარინა რატიანის მოსწავლეა. ის ეროვნული კონკურსის იპოვე შენი ვარსკვლავის ოქროს მედალის მფლობელია. ასევე ბახის ეროვნული კონკურსის დიპლომატი და რესპუბლიკური ფესტივალის მომავლის ვარსკვლავების ლაურეატი. პირველ საერთაშორისო კონკურსზე კი მას ჟიურის გადაწყვეტილებით მეორე კატეგორიის მესამე პრემიის ლაურეატის წოდება მიენიჭა. სონატა. მე მოხარული ვარ რომ ვიღებ ამ კონკურსში მონაწილეობას და დიდ წარმატებებს ვუსურებ ჩემს ამხანაგებს. პირველი საერთაშორისო კონკურსი იყო საბასთვის და ორ მხრივაც სასიხარულოა ეს, იმიტომ რომ ეს ჩვენ ქალაქში ხდება ამ არაჩვეულებრივ გარემოში, არაჩვეულებრივ ჟიურის წევრები ყავს და ძალიან პრესტიჟული კონკურსია. მე ამაყივარ რომ ჩემ მოსწავლე იღებს ამ კონკურსზე მონაწილეობას. წარმატება მინდა უსურვოს აბას. ძალიან ხარკი. კონკურსი 4 ასაკობრივ კატეგორიაში გამართა. 4-ვე კატეგორიიდან პირველი, მეორე და მესამე პრემიის გამარჯვებლები გამოვლინდნენ. მე-4 კატეგორიის პირველი პრემიის მფლობელი, რომელიც მინერალური წყლების კომპანიამ IDS ბორჯომი საქართველომ დააწესა, 20 წლის სალომე მოდებაძე გახდა. სალომე. ჩემთვის მართლა ძალიან ემოციურად ვარ დატვირთული და უბედნიერესი ადამიანი ვარ მართლა, რომ ჟიური მას გადაწყვეტილება მიიღო და დიდი მადლობა მას. ძალიან ნიჭიერი კონკურსანტები იყვნენ ჩემს კატეგორიაში და ზოგადად კონკურსშიც და ყველა გამარჯვებულს ულოცავ და ყველას უსურვებ დიდ წარმატებებს მომავალში. გამარჯვებით ვესწრებით ეს ყოველდღე კონკურსანტების გამოსვლას და უზომოდ მაყოფილი ვარ. საკმაოდ ძლიერი ნაკადია, ძალიან მომეწონა ეს გამოსვლები და უზომოდ მიხარია, რომ ეს ყველაფერი ჩვენი კურორტის რეგენერაციასაც დაეხმარება. დაკავებული ადგილების მიხედვით კონკურსანტებისათვის ფულადი ჯილდოები გაიცა, რომლის მაქსიმალური საპრიზო თანხა მე-4 კატეგორიის პირველი ადგილისათვის 5000 ლარით განისაზღვრა. სპეციალური პრიზი. ჩვენი ჟიურის წევრმა ედისერ სამიცკიმ გადაწყვიტა, რომ პირველი კატეგორიის 4-ვე პირველი პრემიის 4-ვე ლაურეატისთვის გადაეცა მისი სახელობის პრიზი, ფულადი პრემია და ძალიან დიდი მადლობა მას. ნიკოლეს ობახიძე, ელენე მაისურაძე და ანა კალავდაძე. ძალიან დიდი კონკურსანტებს სოფლიოში სახელგანთქმული პიანისტები აფასებდნენ. ჟულიარდის სკოლისა და კლივლენდის ინსტიტუტის პროფესორი სერგეი ბაბაიანი, ალაბამას უნივერსიტეტის პროფესორი ედიშერ სავიცკი და კონკურსის დამფუძნებელი, თენგიზ ამირაჯიბის მოსწავლე თამარ ლიჩელი. ამ კონკურსზე ესეთი არაჩვეულებრივი აურა არის, იმიტომ რომ ეს ახება ბატონ გიზის და ეს სართო სიყვარული და აღტაცება, აღფრთოვანება და ესეთი სათუთი დამოკიდებულება მის მიმართ იგრძნობა ყველას, ვინც არის დარბაზში. და
ეს მე ძალიან მახარებს, ფიქრობ რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ კონკურს, ამის გამო რა თქმა უნდა და ასევე იმის გამო რომ ტარდება ბორჯებში, რომელიც არის უმაღლესი რეგიონი და კიდევ ერთხელ სააგებლობ შემთხვევით და ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ბორჯომის გამგეობას საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, ბორჯომის კომპანიას და ამ არაჩვეულებრივ სასტუმროს, რომლის საშუალებითაც შევძელით, რომლის დახმარებითაც შევძელით, რომ ასეთ ლამაზ გარემოში ჩაგვეტარებინა ამ კონკურსი. Замечательно, что Тата смогла найти людей, которые поддержали такой чудесный проект, чтобы создать конкурс имени ее учителя, который просто продолжатель самых великих традиций русской фортепианной школы и создатель грузинской, один из создателей грузинской фортепианной школы. Все, кто играл сегодня, без исключения, все это очень талантливые люди. Татас да Сергеец арачоулебри музыкосები არიან და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არიან აქ პროჟექტში. საერთოდ თავისთავად ეს ფაქტი რომ არის შესაძლებელი მას ყველაფერი პროჟექტში ჩატარდეს, ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თუ მიმაჩნია რომ საქართველოსში უფრო უნდა გავარცოთ კლასიკური მუსიკის მუსიკა და მის პოპულარიზაციაში ხელი უნდა შევუწყოთ ჩვენ მეც მათ შორის და ყოველთვის ეს იდეაც მქონდა რომ ეს ყველაფერი ჩატარებულიყო არა თბილისში მაგრამ მის მაგლებს გარეთ და აი თათას მეშვეობით ეს ხდება ბორჯომში მე ძალიან მოხარული ვარ რომ ეს ყველაფერი ლამაზად და კარგად მიმდინარეობს და დასრულდა ეს ველოდები თქვენი ქალაქისთვის კონკურსი ბორჯომის მუნიციპალიტეტის კულტურის სამსახურის ორგანიზებით, საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და კომპანია IDS ბორჯომის საქართველოს მხარდაჭერით გაიმართა. ამ კონკურს ალამაზებდა, ეშხს მატებდა და უფრო ხარისხსაც არჩეულებრივი ჟიურის წევრები მათაც უღრმესი მადლობა ამ კონკურსის სულის შემდგომელს და ორგანიზატორს თათას ძალიან დიდი მადლობა მე ვიმედოვნებ რომ ეს კონკურსი კიდევ დიდხანს გაგრძელდება და უფრო წარმატებითაც ჩატარდება და ახლა არ მიწყენენ ალბათ და ვიქნები სუბიექტორი და განსაკუთრებით მიულოცავ ჩვენს პატარა ნიჭიერ საბალონსაძეს მეორე კატეგორიის მესამე პრემიას ულოცავ მას და შემდგომ წარმატებებს უსურვებ და რა თქმა უნდა მის პედაგოგს ქალბატონ მარინე რატიას. კონკურსი მიზნად ისახავდა ახალგაზრდა პიანისტების აღმოჩენას, მათ წახალისებას და პატარა მუსიკოსების საშემსრულებლო დონის ამაღლებას.